სანამ კომუნისტები შემოვიდნენ და ბოლოს საბოლოოდ მოსპეს ჩვენთან იარაღის წარმოება და სამწუხაროდ დღესაც აი ეგეთ დღეში ვართ. მაგრამ მე რწმუნეთ ეგ ყველაფერი გამოსწორდება. ეხლა კიდე რა უნდა მეთქვა გლოკთან შედარებით ამას, აი აქ პლასმა შეხედეთ, თითს რო უსმევ არის წვეტიანი, ანუ მჭრელია რა. გლოკს ესეთი რაღაც არ აქვს. ამეებზე არ უფიქრიათ. თვითონ ამას რო დაშლით, თვითონ სადაც კი კუთხეა გაკეთებული, ოდნავ ხეს რო გადაუსვეთ, მახვილი კუთხეები აქვს რა. განა რამე ბალისტიკაზე იმოქმედებს, მაგრამ ხელს რო გადაუსმევთ, ამას მაინც წამახული რაღაცები აქვს. შიგნიდან ვიძახი, გარედან მარტო აი ეგ აქვს ცოტა ესეთი მოუხერხებელი. მართვის ორგანოები მარტო ამაზეა გათვალისწინებული მემარჯვენეზე, ანუ დაშლით ორივე ხელით აი ესე ადვილად იშლება. მჭიდრს ამოვიღებ კიდე ერთხელ. მოქაჩაპ ჩამოტევ, წინ მიწევ დაიშალა. აწყობითაც ეგრე ადვილად იწყობა. იარაღი ახალია. ეხლა ვისწავლი სამი ტყვია და ცოტა მოსაჯდომია რა. ქარხნული ზეთებიც აქვს რაღაც. იარაღს მოეპყარეთ ისე როგორც დატენის ყოველთვის. მით უმეტეს ისეთი ტიპები.